Ferisai domnul Arari Simitorov și să vă amisi documentația cu Gagzaunilia premier-ministan și să ares Mihail Darciașvili რომელიც ამჟამად მოღვაწეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში ელჩის მოადგილის დესპანის თანამდებობაზე ის გარკვეული პერიოდი ასრულებდა მოვალეობასაც ჩვენი ელჩის ამერიკის შეერთებულ შტატებში და როგორც კი შესაბამისი დოკუმენტაცია გაფორმდება ის უახლოეს პერიოდში ჩამოვა და დაიკავებს მინისტრის მოადგილის თანამდებობას და გარკვეულწილად Portfeli რომელიც აქვს ბატონ ლევანდოლიძეს ჰქონდა ნაწილი საგარეო ურთიერთობები და ნატოსთან ურთიერთობები გადაბარდება ბატონ დარჩიაშვილს. Რაც შეეხება პირველი მოადგილის შერჩევას, ეს იქნება ერთ-ერთი ჩემი მოადგილე, როდესაც გადაწყვეტილებას მივიღებ გაგაცნობთ.